სტუნდებით რეკლამის შემდეგ და მეტად საჭირო თემით განვაგრძობთ. საქმიან დილას ხელშეკრულების პირობების დარღვევის შემთხვევაში ბანკი უფლებამოსილია მომხმარებელს პირგასამწყლო დააკისროს. რამდენი დღის საზღვრება ჯარიმების ოდენობა და შესაძლებელია თუ არა მისი ჩამოწერა? ვნახოთ საქმიან დილის გუნდის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. Ჯარიმა და საურავი ერთმანეთისაგან განსხვავებული პირგასამწყლოა, რომელსაც ბანკი იმ შემთხვევაში აწესებს, როდესაც მომხმარებელი სესხის გადახდას გრაფიკით გათვალისწინებულ ვადებში არ ახორციელებს. ჯარიმა წარმოადგენს ერთჯერად გადასახადს, რაც შეეხება საურავს, ეს ვალდებულების დაფარვამდე მზარდი პროცენტული სახით დაკისრებული პირგასამწყლოა. ქართული ბანკების შემთხვევაში პირველადი პირგასამწყლო საშუალოდ 10-დან 20 ლარის ფარგლებში მერყეობს, ხოლო საურავი ყოველ მომდევნო დღეზე ირიცხება და საშუალოდ სესხის ძირითან ხის 0.5%-ით განისაზღვრება. Им შემთხვევაში თუ ჩვენ დაგვაკლდათ თანხა და ვერ მოვემსახურეთ თქვა სესხის გრაფიკს მთლიანად და დანაკლისი იქნება თუნდაც მცირედი 10 თეთრის მოცულობით, ანუ ამ შემთხვევაშიც პროგრამულად ხდება სესხის ვადა გადაცლებაზე გადატანა და ისევ სტანდარტული პროცედურის გავლა მოუწევს სესხებელს, დაერიცხება 10 თეთრის დაკლების შემთხვევაში 20 ლარი და 0.5%-ი ძირთანხაზე დაერიცხება ჯარიმა. აღსანიშნავია, რომ საბანკო ჯარიმები ირიცხება შეკრულებით გათვალისწინებული ნებისმიერი პირობის დარღვევის შემთხვევაში, მათ შორის სესხის წინსწრებით დაფარვის დროსაც. წინსწრების საკომისიო ჭერი ეროვნული ბანკის მიერ არის განსაზღვრული და ის 2%-ს არ უნდა აღემატებოდეს. ჯარიმასა და საკომისიო შორის მთავარი განსხვავება კი იმაში მდგომარეობს, რომ საკომისიო საბანკო მომსახურეობისათვის გაწეული საფასურია, ჯარიმა კი ხელშეკრულების დარღვევით გამოწვეული ზარალის ანაზღაურებაა. ექსპერტები აცხადებენ, რომ მოსაზრება იმის შესახებ, რომ ბანკი ჯარიმების გზით მიღებულ შემოსავალზეა ორიენტირებული მცდარია, ვინაიდან მათი წილი მთლიან მოგებაში საშუალოდ 2-დან 6% ფარგლებში მერყეობს. თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ ეს შემოსავალი იზრდება მაშინ, როცა ვადაგადაცილებული სესხების რაოდენობა იზრდება. შესაბამისად, ლარის კურსის დევალვაციის გამო საქართველოში მოქმედ ფინანსურ ინსტიტუტებს ამ გზით მიღებული შემოსავლები უცხოურ ვალუტაში დენომინირებულ სესხებზე 2015 წლის მესამე კვარტლის მდგომარეობით 20%-ამდე გაიზარდათ. ჯარიმები არის იმ საზღაური, რა ზიანიც მიიღო კონკრეტული ვადაგადაცილებით კომერციულმა ბანკმა. ბუნებრივია, საურავები და ჯარიმების თანხა იზრდება იმ პერიოდში, როცა იზრდება ვადაგადაცილებები, თუმცა კიდევ თქვა მამა, ეს ნიშნავს, რომ იზრდება პრობლემული პორტფელი და ბანკი ვერ იქნება ამითი დაინტერესებული. ჯარიმის თავიდან არიდების ერთადერთი გზა სესხის მოცემულ ვადაში გადახდა, თუმცა ვითი ბანკში განმარტავენ, რომ კონკრეტული შემთხვევების გათვალისწინებით უკვე დარიცხული ჯარიმების ჩამოშორება შესაძლებელია. განსაკუთრებით პრობლემური ჯარიმების არსებობა ისეთ საკრედიტო პროდუქტებთანაა, რომელსაც გადახდის გრაფიკი არ ახლავს. ხშირ შემთხვევაში კი ეს პლასტიკურ ბარათებს ეხება. არსებული პრობლემის თავიდან არიდებისათვის ბანკები მომხმარებლებს ისევ და ისევ ხელშეკრულების პირობების გაცნობისგან მოუწოდებენ. არსებობს სასამართლო პრაქტიკა, რომელიც ამბობს, რომ თუ კი ძალიან დიდი ოდენობით დაერიცხა პირგასამწყლო კლიენტს, უნდა შემცირდეს. ანუ როგორც კი მოხდება ვადაგადაცილება, ბანკი იწევს აქტიურ კომუნიკაციას კლიენტთან, რომ რა შეიძლება მალე მოხდეს, თქვა, მინარე ვადაგადაცილების დაფარვა, ან მოხდეს რესტრუქტურიზაცია, ან გარკულად გრაფიკის შეცვლა, რათა აღარ იყოს საფუძვლები ჯარიმის დარიცხვის. აღსანიშნავია, რომ გარდა საჯარიმო სანქციისა 30 დღიანი ვადაგადაცილების შემდგომ კლიენტების საკრედიტო ისტორიაში ნეგატიური ჩანაწერი ჩნდება და მისი მონაცემები კრედიტ ინფოს ბაზაში ხვდება. ეთიგან შეხოდება სესხლ დარიცხული ჯარიმას აურავისგან, ასახის ჯარიმები არსებობს და როგორ ავირიდო თავიდან საჯარიმო გადასახადი. დინის ფინანსური მშეველი გიორგი კეპულაძე არის ჩვენთან ერთად. გიორგი, დილომშვიდობის, მოგესალმებით. დილომშვიდობის. მოგესალმებით. დიდხნიანი შესვენება გამ პრინციპში ერთი გადაცემა ერთი დინის ფინანსური მშეველი არ იყო, გასაკეთ მიზეზების გამო წინაურშაბათ. გიორგი, პრინციპში ბოლო და უნდა დავიწყოთ, როგორ ავირიდო თავიდან ჯარიმის გადახდა, ასე ვთქვათ. ხო, იოსალმები, ვაყურებთ ცოტა ძიმე თემა, რა თქმა უნდა, ჯარიმა ცუდა ჯღერს ეს. ცუდა ჯღერს და გამოსილება ცუდია ჯარიმა. და არავის არ უყვარს, რა თქმა უნდა, არანაირი ჯარიმის გადახდა, დაწებული პატრულის ჯარიმის ძიტი პარ. ხო, არც ერთი ჯარიმის გადახდა არავის არ უყვარს. არ ვახსენოთ, რაც ბექას უყვარს ხო ძალიან. თავი არის, რომ უნდა გავითვალისწინოს, რომ ჯარიმის არსებობა აუცილებელია იმისთვის, რომ რაღაც გრაფიკი იყოს დაცული სესხის თარიღის, რა თქმა უნდა, სესხის გადახდის. ჩვენ ვიცით, რომ თეორი გრაფიკი კი არსებობს, თქვა, 4 წლიან სესხზე, 24-ე თვეზე, ყოველი რიცხვი, თქვა, 7 რიცხვი არის გადახდის თარიღი და აი ამის გასაკონტროლებლად ზუსტად იმისთვის, რომ სესხებელმა ყოველი თვის 7 რიცხვში ხვამდე
Ხო, მაგრამ ამაში შეიძლება, რა ამაში შეიძლება უარყოფით კონდეს. ხო, უარყოფით შეიძლება ის კონდეს, რომ თქვა, არ გადაიხადოს, იცოდეს, რომ მაინც თქვა, რაღაცა ეტაპზე შეჭirdება და საერთოდ უარი თქვა, სესხის გადახდაზე. აქ არის მეორე მომენტი, რომ თქვა, რაღაცა ვადა გადაცილება, ერთი წლის განმავლობაში წესით უნდა რაღაცა საახსრულებო წარმოება უნდა დაიწყოს, ან სასამართლოს უნდა მიმართოს, ან რაღაცა პრობლემა.
проблемури се скеби департаменти уна чајецос да чајерте бауци да чесе ба мисат укаро десас мола пара ке мидис хшират хтеба холме ром родесас мохоре бели роме сас ука жарима проценти зири серта да гузнагровили мидиста егре соде мусески само греб компанија птан проблемури се скеби смартус компанија пши хшират рагастан хаскада ихтис маскониеро рагаса се скеби зирс муа коло естанха арда хтеба жариме бизда пара амитом хшират родесас ам танхас ихтис сален кар диету ураде бас миакцес рас муа კლდება ეს ნახა საპროცენტო სარგებელს თქვა ბანკისას ჯარიმებს თუ საკომისიოს რაც შეეხება საკომისიო განიხილება როგორც ჯარიმა თქვა მაგალითად საკრედიტო ბარათზე ხშირად არის რომ საკომისიო ერიცხება თმოხმარებას ეს ჯარიმა არ არის ეს არის რაღაც მომსახურება საკომისიო ერთგვარი რომელსაც მომსახურებაში გვართმევს ბანკი საკრედიტო ბარათზე ჩვენ მქონდა ვერცერ გასაგებია ვისაუბრეთ საკრედიტო ბარათზე კომფორტული პროდუქტია და ამიტომაც აქვს მაღალი საკომისიო თუმცა ყოფილა შემთხვევა რომ თქვა საკომისიო ჩვენ რო ჩავრიცხო საკრედიტო ბარათზე კომისიო წაიღო რაღაც 10 ლარი ან 15 ლარი წაიღო და შესაბამისად ბარას დაერიცხა შემდეგ ჯარიმა. ზუსტად ამას ვამბობ რა, ამიტომ უნდა დაკვირვება, როდესაც შეგვაქვს თანხა, იქ უნდა ზუსტად დავწმუნდეს რომ ნამდვილად ის თანხა დაждდა, რაც ჩვენ გვიდოდა. თანხა ფრთხილებს აპარატირებს აპარატს. და კიდევ ერთი გიორგი ძალიან მოკლედ თქვენ ბანკი აფრთხილებს თუ არა ჯარიმების შესახებ მოსახლეობას, ანუ მოსახლეობა უნდა ელოდოს ბანკის გაფრთხილებას თუ თავად უნდა იყოს ყურადღება. სესხებს როგორც წესი თუ SMS ბანკინგი ანუ SMS სერვისი ჩართული აქვს, მისდის თქვა სესხის გადახდა ერთი ორი ადრე რომ რაღაც კონკრეტულ თარიღში გადასახდელი აქვს და მან მას წინას არ განემარტება და თან ხელშეკრულების პირველ გვერდზე არის ზუსტად ეს ჯარიმის ოდენობა და პირობები გაწერილი და ეს პირველი გვერდი მას უნდა წავიკითხოთ თუმცა მას ჯობი ალბათ რომ წინას არ იყოს ყურადღებით ხო ხო რა თქმა უნდა ამასო წინას არ იყოს ეს SMS ბანკინგი არ არის ჩართული იმ თარიღში როგორც წესი თქვა თუ აქვს 10 რიცხვში გადახდის არიღი 10 რიცხვში დღის ბოლოს ხდება ანგარიშთან და სესხის თანხის წაღება პროგრამულად რაღაცა აპარატი არა და რაღაც პროგრამა მიდის წაიღებს ამ თანხას და SMS-იც ეხა მე ჩემი სესხის შემთხვევაში მაგათთან მომდის SMS-ი რომ თქვენ ეს სესხის თაფლა თუ მივადა ვერ ნახავს იმ თანხას მე რასაც ნახავს იმას წაიღებს მომდენო დღეში მადლობა გიორგი საინტერესო აუბრის როგორც ყოველთვის გიორგი კეპულაძე დილის ფინანსური მრჩეველი იყო ჩვენთან ერთად მოსახლეობას და მომხმარებლებს ბანკებს უსურვებთ რომ უჯარიმო ისტორია ქონოდეთ კიდევ მეტად უფრო კლილად ვარ